კომპანია თმასის პროდუქცია ქართულ ბაზარზე წარმოდგენილია 2002 წლიდან და იმ საოცარი შედეგების გამო, რაც აქვს კომპანიას მომხმარებლებში დიდი პოპულარობით სარგებლობს. ეს არის უნიკალური ბუნებრივ კომპონენტებზე დამზადებული თმის ცვენის საწინააღმდეგო და თმის ამომყვანი, ასევე თმის სტრუქტურის აღდგენი პროდუქცია. Маламу ნიღაბი და შამპუნების 4 სახეობა, თმის ცვენის საწინააღმდეგო დაზიანებული თმის აღმდგენი, შამპუნი სებორია სამკურნალო და შამპუნი ცხიმიანი თმისთვის. Თმასის ბადი პროდუქცია, მალამო, რომელსაც ამოყავს თმა გაცვენილ კერებზე და ნიღაბი, რომელიც აძლიერებს თმის ღერს, რეკომენდებული და ეფექტურია როგორც ანდროგენული სახის თმის ცვენის დროს, ასევე ალოპეციის შემთხვევაშიც. Თმასის თერაპიულ კაბინეტში მიიღებთ კვალიფიციურ კონსულტაციას კომპანიის ხელმძღვანელების თამარ და ნინო ასლამაზაშვილების მიერ და ჩაიტარებთ კომპლექსურ მკურნალობას, რომელიც ასევე მოიცავს აპარატურულ მეთოდს. Ალბათ არ არსებობს საქართველოში ადამიანი, რომელსაც მეტნაკლებ ბათ არაწუხებს თმის ცვენა ან ზოგადად თმის გაჯანსაღება. ეს საკითხი ყველას გვაწუხებს და რა თქმა უნდა მეც. Იყო მომენტი, როდესაც აი ესე ბუჯა თმა ჩამომდიოდა, განსაკუთრებით ეს ხდებოდა შემოდგომაზე. Да, რა თქმა უნდა, მე ძალიან მაწუხებდა, დავლიე ვიტამინები, შემდეგ შევცვალე შამპუნი, შემდეგ გავიკეთე ნიღაბი, მაგრამ შედეგი სამწუხაროდ არ იყო. Სრულიად შემთხვევით, ჯერ მეგობრებისგან გავიგე, რომ არსებობს ესეთი შამპუნების და ნიღბების სერია, ქართული წარმოების თმასი. Და შემდეგ უკვე, როდესაც უნივერსიტეტის ქუჩაზე დავდიოდი სპორტულ დარბაზში არენა, აღმოვაჩინე, რომ ეს თერაპიული კაბინეტი თმასი ზუსტად აქ არის, არენაზე. Და რა თქმა უნდა, მივაკითხე. დამხვდნენ აქ ძალიან კარგი სპეციალისტები, ძალიან კომფორტული და კარგი გარემოა და გამიკეთეს დიაგნოსტიკა და მითხრეს, რომ თმას ჭირდება მკურნალობა. ეჭვიც არ მეპარებოდა, რომ ჭირდებოდა ეს მკურნალობა. ძალიან დამაინტერესა აი ამ შამპუნებმა, ნიღბები და მალამოები. Და აი აქ ჩამიტარეს რამდენიმე პროცედურა. ანუ გავიარე ესეთი კომპლექსური პროცედურა, კომპლექსური მკურნალობა. მე მაინც მინდა რამდენიმე კითხვა მასპინძელს ამ კაბინეტის თამარს ვკითხოთ. თამარ, მე უკვე ვიცი, რომ პესპეში უნდა შევიძინო ეს შამპუნი, თმასი და გძნობ რომ ვიქნები თქვენი ერთგული მომხმარებელი, მაგრამ თქვენ გაქვთ მთელი აქ სერია, ხო? ნიღბები გაქვთ, მალამოები. რა სადა წარმოებთ ამ პროდუქციას? ეს ქართული წარმოება. ეს მზადდება ფარმაცევტულ კომპანიაში, დაცულია სტანდარტები. გვაქვს 4 სახეობის შამპონი, თმის ცვენი, ცხიმიანი, სებორის, დაზიანებული თმის აღმდგენი, მალამოები. რომელიც მოქმედებს პირველივე პროცედურიდან, შედეგი აქვს უნიკალური, 70% თივსება გაცვენილი მიდამოები თმით. თმასი არის უნიკალური თმის ცვენის საწინააღმდეგო და სამკურნალო ხაზი, რომლის პროდუქციის დახმარებით მკურნალობის სრული კურსის გავლის შემდეგ მომხმარებლებს აქვთ ჯანსაღი თმა. თმასის პროდუქცია აღადგენს თმის სტრუქტურას. თმასის უპირატესობა არის მისი ხარისხი. სწორედ ის ხარისხი გადაპირობებს იმ შედეგებს, რაც გვაქვს მკურნალობის პროცესში. პროდუქცია არის ბუნებრივი, პროცედურების ჩატარების შემდეგ მარტივად და სწრაფად გება შედეგი. თმასის პროდუქცია პოპულარულია როგორც საქართველოში, ასევე გადის უცხოეთში. თმასის პროდუქციის გამოყენება რეკომენდირებულია მოზარდებშიც, ის უსაფრთხოა ორსულობის პერიოდშიც. პროდუქციის შეძენა შესაძლებელია PSP-ს აფთიაქებში და ასევე თმასის თერაპიულ კაბინეტში. კომპანიაში მუშაობს პროდუქციის რეგიონებში მიწოდების სერვისი. თმასი შეაჩერე და უმკურნალე თმის ცვენას. უნივერსიტეტის ქუჩა 2 სპორტკომპლექსი არენა. ტელეფონი 593-31-93-93, 551-49-99.